Un peu une misère, et puis ça, j'en ai chier, communication, ça, je suis arrivé là. Alors, j'ai entendu ça, on a dit, ça, c'est un peu de musique, ça, c'est un peu de l'extra, ça, c'est un peu de l'extra. Et ça, c'est un peu de l'extra, ça, c'est un peu de l'extra, contact. Tam ის არ თავისუფლების ის არის რა განცდის და თავისუფალი ნების რეალიზაციის ერთადერთი ისეთი საშუალება რა სამყაროში რა სადაც სხვის თავისუფლებას არ ეხები რა პირიქით რა გადამდებია რა შემოქმედება რა აგიტომ ჩარჯიშობნე რა ყოველთვის რა აკონტროლებს რა ხელოვნების რა. ნუ თავისუფლება უარყოფს რა რაღაც ავტორიტეტებს და რაღაც იმებს რა. ნუ აი ამ ჩვენი ისე რა ადამიანების ცივილიზაციის მამოძრავებელი როგორც ხვი რა ადრეს ეგ არის რა ხელოვნება რა მთავარი მამოძრავებელი ჩვენ თუ ვითარდებით აი ხელოვნების დამსახურება არის ეგ ყველაფერი. ხელოვნება რომ არ იყოს ახლა შეგვიქნებოდით რა რაღაც გამოქვეყნებში და ტყეში და რა ვიცი.